ვიტყოდი ალბათ იმას, რომ საზოგადოებას ძალიან დააკლდა სიყვარული ერთმანეთის მიმართ. აი რაც იყო ჩემს ბავშვობაში, ჩემს ესე ვთქვათ წარმოსახვაში, ძალიან დაგვაკლდა ეს ყოველივე. ძალიან მინდა რომ ვისმინოთ ქართული, გავაკეთოთ ყველაფერი ქართული, შევინარჩუნოთ ჩვენი ტრადიციები, შევინარჩუნოთ, ნუ ვიმღერებთ სხვა ქვეყნის ენებზე, რა თქმა უნდა, რაღაც დოზით. ნუ ვეცდებით, რომ დავემსგავსოთ სხვას. ჩვენი ეროვნული თვითმყოფადობა შევინარჩუნოთ, ძალიან მინდა. და ვიტყოდი, რომ აი ისევე როგორც ნებისმიერ ადამიანს სურს, რომ რაღაც ორიგინალი იყიდოს და არა ვთქვათ, წავიდეს და ბაზრობაზე რაღაც პატენტი, ნუ გავხდებით პატენტები, ვიყოთ ორიგინალები. აი ამას ვისურვებ.